Agrodazgovis sakhmelnikho programis paragleshi dasazgovis sasoplo sameurneo mitsis partobi gaizerda mtavrobis gadaqvetilebit sakhmelnikho programit romelis 2014 წლიდან მოქმედებს natslat 10 hektarisa fermerebi araumetes 20 hektaris dazgova shezleben martsveuli kulturis dazgovis shemtkhovashi ki natslat 50 hektarisa shesadzlebeli xteba araumetes 100 hektaris dazgova soplis ganvitarebis saagentos informatsiis programashi dakorrektirda sadazgovo tarifebi da zaralis shefasebis vadebits Цирдеба мравалцловани сасопло самеурнео культурების შემთხვევაში ზარალის შეფასების ვადებიდან ნაცვლად 21 დღისა განისაზღვრება 15 დღით. ასევე სადაზღვევო შემთხვევის დარეგულირების ნაწილში იცვლება დამზღვევის მიერ მზღვეველისთვის სატელეფონო შეტყობინების ვადა და ნაცვლად 24 საათისა განისაზღვრება 72 საათით. აღნიშნული ცვლილება განაპირობა იმ გარემოებამ, რომ უფრო მეტი დრო ჰქონდეთ ფერმერებს სადაზღვევო შემთხვევის დროს შეტყობინების განხორციელებას. იცვლება სადაზღვევო ტარიფებიც. Კერძოდ ფიქსირებული სადაზღვევო ტარიფის ნაცვლად იქნება სადაზღვევო ტარიფის ქვედა და ზედა ზღვარი. Აღნიშნული ცვლილება შესაძლებლობას მისცემს ერთი მხრივ სადაზღვევო კომპანიებს მომხმარებელს შესთავაზონ რისკზე დაფუძნებული ტარიფი და მეორე მხრივ დამზღვევებს სადაზღვევო პრემიის ოდენობის მიხედვით შეარჩიონ სადაზღვევო კომპანიები. დაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში შესულ ცვლილებებს დადებითად აფასებს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე, თუმცა ამბობს, რომ ის არ ეხმიანება იმ პრობლემებს, რასაც ფერმერები აგროდაზღვევის პროგრამასთან მიმართებით წლები აწყდებიან. რატიკო ჭლომაზაშვილის თქმით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა პროგრამით დადგენილი ნორმატიული ფასებია, რაც 10 წლის წინ დადგინდა და დღევანდელ რეალობას აცდენილია. რა თქმა უნდა, ეს არის კარგი ზოგადად, მაგრამ იმ გამოწვევების ფონზე, რაც ამ პროგრამას უდგას სამწუხაროდ დიდი მოლოდინი არ გვაქვს, რომ ეს შეცვლის დიდაცურაც. ნომერ პირველი დღეს რაც არის გამოწვევა, ეს გახლავთ, რომ იგივე ტარიფები იქნება ეს საჰექტარო მოსავლიანობა ნორმატიული, რომელიც ასე ვთქვათ, ამ პროგრამით არის განსაზღვრული, იქნება ეს ნორმატიული ფასი, რომელიც ასევე დადგენილია და მოცემულია სხვადასხვა კულტურებზე, არის 10 წლის წინანდელი შემუშავებული. შესაბამისად, დღეს გვაქვს სხვა სურათი ფასებთან დაკავშირებით, საშუალო საჰექტარო მოსავლიანობასთან დაკავშირებით და ხშირად ფერმერები ამას არ ეთანხმებიან და მნიშვნელოვანია, რომ ეს ნაწილი გადაიხედოს. იგივე პრობლემზე მიუთითებს ფერმერი ნიკა გეთიაშვილიც, რომელიც ამბობს, რომ აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში არსებული ხარვეზების გამო ის მოსავალს სურვილის მიუხედავად მაინც ვერ ასხობს. მისი თქმით, აგროდაზღვევა პროგრამის დამოუკიდებლად ფერმერებისთვის ხელმისაწვდომი არ არის. სადაზღვევო სისტემა და სადაზღვევო პროდუქტი ხო უნდა იყოს ისე მორგებული ფერმერზე, რომ სურვილი მაქვს დაზღვევისთვის, დაზღვევის და ვერ ვასწრო. არ მინდა სახელმწიფო სუბსიდირებით დაზღვევა, როგორც ადრეს გითხარით, მე მინდა კომერციულად დავაზღვრო პრემიას გადავდო ჩეულებრივ. და დაზღვეული მინდა რომ იყოს ინდივიდუალურად ჩემსა და სადაზღვევო კომპანიას შორის გაფორმებული ხელშეკრულებით, ჩემი მოსავალი, მაგრამ არ არის ასე. ცვლილებებს საჭიროებს ზარალის შეფასების ნაწილის დარგობრივ ასოციაციაში ამბობენ, რომ ხშირად ფერმერის და მზღვეველის პოზიციები ზარალის დადგენასთან დაკავშირებით ერთმანეთს არ ემთხვევა, რის გამოც საქმე სამხარაულის ექსპერტიზამდე მიდის. ფერმერების ძალიან დიდი ნაწილი სამწუხაროდ არ ეთანხმება იმ შეფასების, ასე ვთქვათ, ზარალის დადგენის იმ კოეფიციენტს, რასაც ადგენენ და ამაზე ხშირად არის დავა ხშირ შემთხვევაში სამხარაულსაც კი მიმართავენ ფერმერები იმისათვის, რათა გადამოწმდეს უკვე დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ექსპერტიზის მიერ, რომელიც არის სამხარაული. Ну да, ის ეთყობა რაღაც პროდუ ან ნაყოფი და მოხდა იმას ეთყვა, ის დაზიანებულია, უკვე ის ხო უნდა ანაზღაურო. Да მასე არ არის. Ану, თავიდან ესეც რაღაც მიწეს, რომ ჩვენო ხარისხს არ ვაზღვევთ, ჩვენ რაოდენობას ვაზღვევთ და ეს ჩემთვის წარმოუდგენელი ტერმინია. Ану, რას ნიშნავს ვერ გავიგე? აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სადაზღვევო პოლისი ისეთ სადაზღვევო რისკებს ფარავს, როგორებიცაა სეტყვა, წყალდიდობა, ქარიშხალი და საშემოდგომო ყინვა. ხოლო თითოეული დამზღვევი სადაზღვევო პოლისის პრემიის 70%-იან თანა დაფინანსებას პროგრამით გათვალისწინებულ ყველა კულტურაზე იღებს. სახელმწიფო აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში წლის განმავლობაში მილიონობით ლარს ხარჯავს. მაგალითად, წელს ბიუჯეტში ამ მიმართულებით 12 მილიონი ლარია გამოყოფილი.